საზოგადოებას განუმართა თქვენს რიცხვებით რა. თქვენ სად მუშაობდით იქამდე სანამ სააგენტოში დაიწყებით მუშაობას? მე მუშაობდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ამჟამადაც ვკითხულობ ლექციებს. მამა თქვენი? მამა ჩემი არის აკადემიკოსი, კორესპონდენტი აკადემიაში. კი ბატონო. თქვენ დამოუკიდებელი კვლევა აწარმოეთ საპრესო კაჩაღიანის ობიექტზე და ამ კვლევას ვინ აფინანსებდა? ერთი წუთით რა, თუ დამაცდით, თუ დამაცდით. და ამ ყველაფრის შემდეგ სუმცირე ინტერესთა კონფლიქტი იყო თქვენი დანიშნა ზექსადაცვის ეროვნული სააგენტოს არქეოლოგიის სოფო ძალიან გხოთ ერთი წუთი. ეს სიმართლეა რომ თქვენ ექსპერტიზა გაქვთ ჩატარებული. არანაირი ექსპერტიზა და ამაში მიღებული გაქვთ. ალბათო სოფო მე ხო არ გაწყვეტინებდი და დამამთავრებინეთ და მე თუ შეიძლება. ჯერ ეგ ერთი მე არანაირი ექსპერტიზა არ ჩამიტარებია, მეორე არც ერთი კომისიის წევრი არასდროს არ ყოფილვარ და მე არც ერთ დასკვნაზე ხელი არ მაქვს მოწერილი და თუ რაღაცა თქვენი ოჯახის წევრი? არც ჩემი ოჯახის წევრი. კომისიის წევრი რომ არიყავით დღესწოთ, ამიტომ გამოგზავნათ ნიკოლოზ ანთიძემ თქვენ და არა დაუშვათ დავით ლომიტაშვილი, რომელიც კომისიის წევრი იყო და ამის შემდეგ გახდა. თქვენ ამბობთ რომ მე და მამას თითქოს გვაქვს რაღაცა ორგანიზაცია ქონდა, რომელიც ყველა არქეოლოგს აქვს თავისი ორგანიზაცია, პარანტესკო დანაშაული არ არის, მე ორგანიზაციაზეა საუბარი. კარგი, თქვენ არ გიწარმოებიათ კვლევა საპრესო კაცებზე? ეს ნაკლებად არსებითი ამბობს რომ არაო, ამბობს. ჩემი კვლევა რაც იყო. თუნდაც მივადევნო ხოლმე ამას. რა ვიცი, ხა იცით რა, ხალბატონოსო გადაამოწმეთ ხოლმე ძალიან გთოთ, იმიტომ რომ არა პირველად არ მესმის რომ ესეთი ცილისწამებული რაღაც თქვენ არ დაგიწერიათ და მამა თქვენს დასკვნა საპრესო კაცებზე არ არის. არანაირი დასკვნა ჩვენ არ დაგვიწერია და ეს შეგიძლიათ ძალიან გთოთ გადაამოწმოთ. საპრესო წერტილი ინფო იქ დღეს ეს დასკვნა რა და ჩემი ხელმოწერით, ჩემი ხელმოწერით დღეს? რა დასკვნაზე მელაპარაკებთ? ხალბატონო, ეს არის ჩვეულებრივი ანგარიში, რომელსაც ნებისმიერი არქეოლოგი ობიექტზე ჩატარებული სამუშაოების შემდეგ ვალდებულია რომ ჩააბარო სააგენტოს. რატო ჩატარეთ თქვენ ეს სამუშაოები იქ? მაშინ ხომ არ ვიყავით სააგენტოს? არ მომისმინეთ ერთი წუთი, არ ვიყავი სადაც და სწორედ მაგიტომაც ჩავატარე ეს კვლევა, რომ მე ვიყავი აბსოლუტურად ნეიტრალური მაგ შემთხვევაში. როგორც ნეიტრალური? ვინ აფინანსებდა ამ კვლევას? რა მნიშვნელობა აქვს მაგას? ეს იყო აკადემიის, მომისმინეთ ერთი წუთი, აკადემია უწევდა აი ამ სამუშაოებს მონიტორინგს. მოდი ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. მოდი დამთეთ ნებავ კითხო ბატონო კოტე, აფინანსებდა ამ კვლევას RMG Gold-ი? კი.